დღეს მოვედი ობიექტზე, სადაც თქვენი თვალით ხედავთ თუ როგორი სიტუაცია არის. აქ საერთოდ არ არის ნოლის პანელი გაკეთებული და აგრეთვე მოკლედ პირდაპირ ავტომატზე არის ფაზა დაერთებული და შემდეგ ნოლი ყველა ერთად არის შეკრებილი. მოკლედ უნდა იყოს შემდეგნაირად, რომ მთავარი შემავალი ორივე ნოლი და ფაზა ავტომატი უნდა იყენოს და შესაბამისად იქიდან გამომავალი დენი უნდა ნაწილდებოდეს ცალ-ცალკე ავტომატებზე. დღეს გავაკეთებთ ამას, დავაყენებთ ზუსტად შემავალ ავტომატს და შესაბამისად შემდეგ გადანაწილებას გავაკეთებთ. ნახეთ, იხილეთ თუ როგორ უნდა იყოს სტანდარტების მიხედვით. მოკლედ აქ არ არის ეხლა დამიწება გაკეთებული. ანუ შესაბამისად ზოგიერთი კაბელი არის სამწვერა, მაგრამ მოდის მე მგონია რომ პირდაპირ ერთი მატორზე დამატებით ორი განათებაზე. შესაბამისად უნდა გავიყვანოთ და გავაკეთოთ. მოკლედ მეპატრონემ თქვა რომ მატორის კაბელზე, რომელიც არის ჭასთან, არ მიეწოდება დენი. მოკლედ იხილეთ თავიდან ბოლომდე სტანდარტების მიხედვით აწყობილი.